ცხრაზე ყავდა ცხრა ვაჟკაცი დედას მოკაზმული მხლით და მუზარადით ქართლის დროშა დაულო სამხედართ დროს დაგვესხარ წელი ბუხარათით შეჯრიდნენ გულადები ცეცხლში ჩაინერგეს მხოლოდ ვაჟკაცობა ამშვენებდა საქართველოს ეჩხი თვითვეულ მახმალი გაწოფა ერთი დაწრეს და შეირხა დროშა ზედა გაჩნდა მკლავი სანაბარა მე დროშა სულში აშველა ლოცვა მოვდენოდე დროშა ჩააბარა დაზახვა და არ შეირყეს ტარი საქართველო ძუძუს გაწოვებდით პერის ჩეხე შეაჩერი ტარი ვინ სამერკლო რეკდა სასოებით ოჩა კიდევ ერთი ლექსი მითი ერთი დედა ერთი მამა როგორც ერთი ღმერთია ორი ენა გველისა კაცის ენა ერთია სამშობლოს ხომ ერთი არი მისი ენაც ერთია ქვეყნად კაცი არ არსებობს ენა რო წაერთმია ღმერთი ზნებით წასასვლელო ღმერთი ზნებით მოსულო ერთად ერთი იმედის ხარ რა ენაზე ცლოცულობ კარგად.